შენი დაკვირვებით აი ამდენ ქალთან გქონია შეხება სწავლების ეტაპზე ზოგს გაუმარჯვია გრანტი აუღია და ურთიერთობა აი რა გგონია აი რა ჭირდებათ ქალებს ან რა როგორ დაახასიათებდი აი იმ ქალებს ვინც აი ნაბიჯებს დგამს რა შიშები აქვთ რა სურთ რა დაბრკოლებები აქვთ თავს რატო იკავებდნენ ან აი ეს შენი დაკვირვება რო გაგვიზიარო პირველ რიგში ჩემი დაკვირვება არის რომ თავდაჯერებულობა. იმიტომ რომ ნებისმიერ პროექტში რომელსაც ვაკეთებთ ქალ დარეგისტრირებული ქალების რაოდენობა ყოველთვის მეტია ხოლმე ვიდრე მამაკაცების. მაგრამ საბოლოოდ მე მონაწილეობაზე რომ მიდის საქმე იქ უკვე პირიქით ხდება ხოლმე, ანუ უცნაირად გვეთიშებიან ქალების გამოთიშვა პროექტიდან უფრო ხშირად ხდება ვიდრე მამაკაცების. და ამას ვეკითხებით ხოლმე რეალურად, ანუ რა არის მიზეზი, რატო არ დადიხარ, ან ესე შემდეგ. და ძირითადად არის ხოლმე ოჯახი, ბავშვი მყავს მისახედი, ოჯახში რაღაცა საქმეები მაქვს, ამიტომ ვერ მოვედი და ასე შემდეგ. ძალიან ცოტანი არიან ხოლმე ის ქალები და გოგოები, რომლებიც აი რაღაცნაირად ახერხებენ იმას, რომ თან აქაც იყვნენ აქტიურად ჩართულები, რაღაცები აკეთონ და თან ალბათ ოჯახშიც დააბალანსონ ეს საკითხი. ძალიან ბევრი ჯგოლია რომ პროექტებზე ბავშვით დედები, რომლებსაც თხოვთ ხოლმე რომ თუ ვერავის ვერ უტოვებენ, ბავშვს წამოიყვანონ, ანუ ჩვენ არ გვაქვს პრობლემა, იმიტომ რომ ქონია შემთხვევა, როცა მეც მიტარებია, თქვა ტრენინგის დროს ჩვენი მონაწილის ბავშვიან დაგვიძინებიან ასე შემდეგ, რომ ამ გოგოს ქონოდა შესაძლებლობა, რომ რაღაც არის გაკეთებაც უნდოდა და თან ეტყობოდა, რომ ძალიან უნდოდა და мотиваცია ქონდა, სადღაც მიიღწია. თუმცა ძალიან ცოტა გვხდება ესეთი ადამიანი და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის თავდაჯერებულობა და რწმენა იმისა, რომ რაღაც არის გაკეთებაც გინდა მართლა გამოგივა.